ამბები თვითონ მეუბნება. ჩვენ ეს გვაქვს 2014 წელს ინდოეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის ეთნომუსიკოლოგიური მუსიკის ცენტრის ეთნომუსიკოლოგიური კვლევის ჯგუფის მიერ ცოტა გზელი სათაურია, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ალბათ საქმეს ვამოქებით, ასე ვთქვათ. ჩვენი ეთნომუსიკოლოგიური კვლევის ჯგუფია, ჩვენთან, სადაც გაერთიანებულები ვართ თვითონ მუსიკის ცენტრის ცენტრალური ადამიანი. მე ამას გამისურვებია ნინო მალანდაძე, ჩვენი დოქტორანტები, სოფო პორტრიკაძე, კეთევან ბაიაშვილი, ნანა მჟავანაძე და ნინო მამაიშვილი კაცო მთავარი. იმიტომ რომ ბოლოს ვახსენებ და ჩვენ ვცდილობთ, რომ ცენტრი ეთნომუსიკოლოგიური კვლევისა, რომელიც კონსერვატორიაში იყო აქამდე, გავანაწილოთ ილია სახელმწიფო უნივერსიტეტიდან, რადგან ჩვენი ახალი ძალები, ახალი მიმართულებები შევძინოთ აი ამ კვლევას, ეთნომუსიკოლოგიურ კვლევას საქართველოში. ჩვენ ჩავატარეთ წინა წელს დედოფლისწყაროში ექსპედიცია, წინის წინა წელს, ხოლო შარშან ჰქონდა ორი ასეთი გასვლა და ერთი დაზვერვითი პატარა ექსპედიცია ასევე. ის დაზვერვითი ექსპედიცია ჯავიაშენში, სოფელ ჯავიაშენში გორის რაიონში, საზღვრისპირა სოფელში, ხოლო ორი ექსპედიცია ეს იყო ნინო მახარაძის ხელმძღვანელობით დედოფლისწყაროში, კვლავ ექსპედიცია და მეორე, რომელზეც პირველი შეახლა გახსენებთ, ეს იყო ბორჯომის რაიონში ეთნომუსიკოლოგიური ექსპედიცია. აგერ ჩვენთან არის დოქტორანტი სოფიო პორტრიკაძე, ჩვენ ვართ წევრები ვიყავით ასევე განჩენს მეშენე გვახსენებ, ლევან მიხაროვი ჩვენი სტუდენტი და აი ამის შესახებ მინდა გესაუბროთ დღეს. მცირე შესავალ სიტყვას მე გადავცემ სოფიო პორტრიკაძეს. სოფიო დაიწყო და მინდა ვთხოვოთ, რომ ჩაუწიოთ მობილური ტელეფონით, ან გამორთოთ, იმიტომ რომ გადაღება მიმდინარეობს და არ ვიდე რომ ხელი შეგვეშალოს. ბორჯომის რაიონი თავის გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე მოიხსენებათ, რომ ეთნომუსიკოლოგიური კვლევის საინტერესო რეგიონს წარმოადგენს, ის გახლავთ ქართლის და მესხეთის საერთოდ მოქცეული. ეს კუთხეები მუსიკალური თვალსაზრისით უკეთაა შესწავლილი და შედარებით მრავალფეროვანი ტრადიციებითაც ხასიათდება. ასევე ცნობილია, რომ ბორჯომის რაიონი ეთნიკური უმცირესობებითაც არის დასახლებული და ეს ვფიქრობ ამ რეგიონისადმი ასე ვთქვათ, ამ რეგიონში ექსპედიციის ჩატარების ესე მთავარ მიზანს წარმოადგენდა. გარდა ამისა, ერთ-ერთი მთავარი რაც ჩვენი მიზანი იყო, გახავთ ის, რომ პრაქტიკულად შეუსწავლელია ეს რეგიონი, ბორჯომის რეგიონი და გარდა ამისა, ჩვენი უნივერსიტეტი გვაძლევდა იმის საშუალებას, რომ იქ არსებობს ილიას უნივერსიტეტის ბაზა და ამ ბაზის საფუძველზე ჩვენ გვქონდა საშუალება, რომ მოგვიო შესაძლებელი. ეს იყო ბოტანიკური ბაღი ბაკურიანში, მისი ტერიტორია ბოტანიკური ბაღი თავისი. მომზადდა. და იქ ვიმყოფებოდით და ბაკურიანიდან გავდიოდით სხვადასხვა სოფლებს. სხვადასხვა საკმაოდ დაშორებული იყო ეს ბაზა სხვა სოფლებთან. და ამიტომ შესაძლოა თვითონ ბორჯომში რო ქონოდა შესაძლებლობა გაჩერებისა, ხო ჩვენი უფრო მეტი მოგვეს რო ერთი შედობით, მაგრამ ამაზე მე შემდეგ კიდევ ერთი შედობით. ორი ციკლას მოგახსენებთ ბორჯომის რაიონის მცირე ისტორიული ექსკურსიის შესახებაც. ბორჯომის რაიონი ქვეყნის ცენტრალურ ნაწილში, მდინარიდან 210 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს. რაიონის ტერიტორია მოიცავს მცირე კავკასიონის ნაწილს, თრიალეთის დასავლეთ და მესხეთის აღმოსავლეთ დაბოლოებებს, უჭირავს ეგრეთ წოდებული თორის ქვაბული და ბორჯომის ხეობა. რელიეფი უმეტესად მთიანია, საფალაწყურიდან ტაჟისკარამდე და მისი სიგრძე დაახლოებით 13 კილომეტრია. უძველესი ტერიტორიული დაყოფის შედეგად ბორჯომის რაიონი ერთიანი არ ყოფილა. ახლანდელი რაიონის დასავლეთ ნაწილი სამცხეში შევიდოდა, აღმოსავლეთი ქართლში, გამოკლედ რომ არ გავაგზავნო ბევრი, ისტორიულად ეს იყო თორის ასე ვთქვათ მხარე. მოსახლეობის უმეტესობა ქართველები არიან, ცხოვრობენ აგრეთვე სომხები, ოსები, რუსები და ბერძნები. თანამედროვე მოსახლეობა გაჩნდა მე-19 საუკუნის 30-იან წლებიდან, ქართველები უმთავრესად ზემო ქართლიდან, იმერეთიდან ჩასახლდნენ, ოსები გუჯარეთიდან და მიტარში მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან. ხა რაც შეეხება მუსიკალურ მასალას, მე მოგახსენეთ, რომ პრაქტიკულად
დამხვდებით ცნობილ ბორჯომის ხეობის მუსიკალურ მასალას შესახებ. ერთადერთი ექსპედიცია, რომელიც ჩატარდა ეთნომუსიკალური ბორჯომის რაიონში, ეს გახლავთ მე-20 საუკუნის 60-იან წლებში 1967 წელს ჩატარდა მოთარ ჭიჯოაძემ, თუმცა სამწუხაროდ თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის ქართული ხალხური მუსიკალური შემოქმედების ლაბორატორიის არქივში ეს მასალა არ ინახება, თუმცა გვაქვს ცნობა, რომ 3 ივლისიდან 2 აგვისტომდე მეცნიერს მოუვია 12 სოფლები და ეს სოფლები არის ახალდაბა, წაღვერი, კორტანეთი, ზანავი, პატარა მიტარბი, ტიმოთესუბანი, მზეთამზე, დვირი, ტაძრისი, საკირე, ბუჯარეთი, გორდუბანი. სამწუხაროდ ეს მასალა ხან არ გვაქვს, ჩვენ ვარქონდა საშუალება, რომ შეგვედარებინა ჩვენი ჩანაწერებისთვის. ავტომატურ შემსრულებლების სია და სიმღერების სია, რომელიც აღემატებოდა 25 სადაც ოქო. დიახ, 25 სიმღერა ჩაუწერია ბატონოთას და რაც შეეხება ჩვენ ექსპედიციას, ცოტა ხომალდავი ნაცნობად შეიძლება ითქვას, ისტორიული მნიშვნელობის მქონეა პრაქტიკულად. წევრებზე ბატონო თამაზმა მოგახსენებთ, რომ გახდით მე ასევე ლელა ხმარებდა და ასევე ადგილობრივი კულტურის სამსახურის წარმომადგენლები და ჩვენ მოვიარეთ 12 სოფელი, ეს სოფლები იყო ბორჯომი, წაღვერი, მზეთამზე, ტიმოთესუბანი. Ramida დავამატო, ბატონ შევეცდეთ მე ასევე სოფოს სიტყვა. ჩვენ ადრე ზოგადად გვერქვა ასე ვთქვათ მუსიკოსი ფოლკლორისტები. ახალი ტრადიციით, ახალი შეხედულებით, ესე იგი რუსული სკოლის სფეროდან გამოსვლით და უფრო ფართო თვალსაჩინების გააზრებით ჩვენ უკვე ეთნომუსიკოლოგებად მოვიხსენიებით, ჩვენ ვცდილობთ, რომ აი ეს ჩვენი ახალი ტყავი ასე ვთქვათ მოვიდგოთ და უკვე შევხედოთ უფრო ფართოდ იმ მასალასაც, რომ რა მასალაზე ჩვენ რა მასალასაც ვიპოვებთ, რა მასალაზეც ვმუშაობთ. კერძოდ, ადრე ხშირად ექსპედიციები ფოლკლორისტული იყო მიმართული იმისკენ, რომ ჩაგვეწერა ნიმუშები, კონკრეტულად აი მუსიკალური დასრულებული მუსიკალური ნიმუშები, სიმღერები, განსაკუთრებით აქცენტი კეთდებოდა ანსამბლებზე, ანსამბლების ნამღერებზე. Სხვადასხვა ბატონი ოთარის იმ სიმღერებიდანაც ეჭვი გვაქვს, რომ ბევრი იქნებოდა იქაური ანსამბლების ნამღერი და შემდეგ რა თქმა უნდა იქნა ყურადღება გამახვილებული კერძო ინტონირებებზე, არა დასრულებულ სიმღერებზე, არამედ ნანებზე დაუშვათ როქის ძვლის ინტონაციებზე და ასე შემდეგ და პრიმერის დაძახებაზე და ასე შემდეგ და ასევე ჩვენ ახლა ამჟამად კიდევ გვაქვს მიღება შელოცვები და ეს იყო ადრე, მაგრამ წონა იყო ნაკლები უბრალოდ ამ საერთო მასას. ეხლა ჩვენ გვაქვს უბრალოდ მიმართება კიდევ უფრო მეტი იმისა, რომ ჩავწეროთ არამარტო ტრადიციული კულტურის ნიმუშები, არამედ ზოგადად მოვიცვათ მუსიკალური ცხოვრების ყველა სფერო ჩვენი ინტერესი ვიმართოთ ამისკენ. ეს იქნება ხალხური თუ ეს იქნება თანამედროვე მუსიკა, რასაც ასრულებენ და ზედაც ცხოვრობს ეს რაიონი. ამიტომ ჩვენი ექსპედიციის აი ბორჯომში იყო ძირითადი მიზანი ის, რომ ზოგადად ჩვენთვის ახალგაზრდა იყო ზოგადად რა სრულდება ბორჯომის რაიონში ის, რაც გარკვეულწილად რაღაცა ნაწილით მაინც კავშირშია ტრადიციასთან, კავშირშია ხალხურთან, თუნდაც. ნევანდელი ყოფა აღმოსავლეთ. დიახ, ხოდა. აი ეს. ამიტომ ამაზე შემდეგ ვისაუბრებთ კიდევ. აქ ჩვენ დასახელებული გვაქვს ის სოფლები, რომლებიც აი არის ხო, ეს სოფლები აღნიშნული არის როგორც ჩანს. სადაც ვიყავით, აქ ჩვენ სხვადასხვა ახლახან არ მოვაჩინეთ, რომ ცემი გამოჩა ასევე ცემშიც ვიყავით. კაცო, დაიშვიჭრე, რომ აი სადგერში, დაბაში, ახალდაბას და ტბაში მუსიკალური მასალა პირველად დაფიქსირდა, ანუ ბატონოთას არ ჩაუწერია. მართალია არ ვიცით რა მასალაა, თუმცა იმედი გვაქვს, რომ აღმოჩნდება ის პირად არქივში ან სადმე და გვექნება საშუალება ჩვენ გქონდა შეხება და ჯერჯერობით ვერ აღმოაჩინეთ, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ისევ აღმოაჩენდა. გავაგზავნებთ ამას ასევე და ვიტყვი, რომ ზოგიერთი ის სოფელი, მაგალითად მიტარბი, ზოგიერთი სოფელი, რომელიც ჩაიწერა ბატონმა ოთარმა, დღეს იქ მოსახლეობა ფაქტობრივად აღარ არის ამთლიანად არაქართულია და უკვე ამ კიდევ ძალიან შეუსაბამოა და ჩვენ ვსევწებით მისვლა. მაგრამ რაღაც სურათი მაინც დავხატეთ, ასე ვთქვათ, ჩვენთვის და ის არა. და ისიც მინდა ვთქვა, რომ ხელმეორედ უკვე თუ ჩვენ ბორჯომში წავალთ და გავაგრძელებთ რაიმე ექსპედიციას, მართალი გითხრათ გაგვიჭირდება ახალი შემსრულებლების მონახვა, თუ წინასწარ არ ჩავედით რაღაც აზროვნითი ხასიათი არ იქნა და დიდი ექსპედიცია არ იქნა, იმიტომ რომ
ფაქტობრივად ძალიან გამოჩნდა შემსრულებლები ხან გვეუბნებოდა ერთი სამი კაცი გვეტყოდა რომ აი სოფელში ვიღაც არის ყველა მიცუდა ის რომ იქ იყო და მეროდა მივიდოდი და ის კაცი არაფერს ისეც არ გვეუბნებოდა აი ეს შემთხვევები ხშირად იყო ჩაგიჭრებით უკაცრავად ბაკურიანში ერთი არაჩვეულებრივი ქალბატონი აღმოჩნდეთ მე ამაზე ალბათ ვისაუბრებ და თავად ადგილობრივმა მცხოვრებელმა არც კი იცოდნენ რომ ბაკურიანში ეს ქალბატონი არსებობდა ანუ ხანდახან არის ხოლმე ისეთ შემთხვევებსაც ვხვდებით რომ თვითონაც არ იცოდნენ რეგიონში ანუ ჩვენ მაქსიმალურად შევეცადეთ რომ რაც შეგვეძლო და ამოგვეწურა ეს რეგიონი და მოგვეწვა აბსოლუტურად ყველა ვინც კი მღეროდა ან ვისაც კი ნამი კავშირი ჰქონდა მუსიკასთან და ჩვენ მიხდებოდა კიდევ მაგალითად ასეთი იყო სადგერში დაბაში მიხდებოდა ქუჩა სიარული ხობე და იქ ვინმე მოხუცობდა ამინახავდით აი ვეკითხებოდით და 1-2 აი ასე მოუძებნეთ ასეთი ხალხი ფაქტობრივად არავითარ ცნობა არ ჰქონდა და ამიტომ შეიძლება კიდევ იყოს რაღაც ესეთი იქნება რა თქმა უნდა უბრალოდ ჩვენი შეძლებიდან გამომდინარე შესაძლოა შემდეგი ექსპედიცია უკვე სხვაგან მოვახდინოთ და შემდეგ რაღაც პერიოდის შემდეგ დავუკვირდეთ ამას ამ რაიონს ეს არის ექსპედიციის წევრები მე სოფო და ლევან ბითაროვი ჩვენი სტუდენტი მაგისტრანტი რომელიც წარმოშობით არის და იქ ბინა აქვს ბორჯომში და ძალიან დაგვეხმარა ჩვენი წევრი იყო ექსპედიციის წევრი შეიძლება ითქვას მე გამეპარა იქ განცხადებაში აწერია ლევან მაგრამ ჩვენი ექსპედიციის წევრი იყო ოფიციალურად მივლინება არ ჰქონდა აი ესე გვეხმარებოდა ასევე უნდა აღინიშნოს რომ ძალიან კარგი ძღოლი ყავდა დილიდან საღამომდე ცოტა განკვირვებული იყო სხვადასხვა სხვა ექსპედიციებთან შედარებით რომ რა არის ეს რამე და რა საკეთებდა და ერთ-ერთჯერ შევიყვანეთ მე სუფრაზე დავესწარეთ მე მერე გაიგებდა მაგრამ მაინც საკმაოდ უძღვენელი ასეთი ადამიანი იყო და გაგვიზოლა ასე ვთქვათ დიდი მადლობა მას ლევან უხურაძე მინდა აუცილებლად აღნიშნო რა თუ შეიძლება ეჩვენენ ხალხს ეს არის ანსამ ზეშინას ხელმძღვანელი რომელიც დღეშვენი სტუმარია სხვადასხვა დაპირებები როთეური სიმღერა მოვასმენინო დიდი მადლობა მას ასევე იქ კულტურის სახლში მუშაობს და აი ეს ზეშინა შეიძლება ითქვას მე არ მომეдлება თქმა რომ წამყვანელი პოპულარული ანსამბლი ბორჯომის რაიონში არასოდეს იქ არის კასტა ანსამბლი ბორჯომი ასევე სხვები მაგრამ რელა ის უბრალოდ ესეთი მიდგომა აქვს ეთნომუსიკოლოგიური მიდგომა აქვს მართლაც და ჩვენი აზრით მთლიანად ყველაფერში ერთმანეთს ემთხვევა ძალიან დაგვეხმარა ასევე ლევანთან ერთად აი სოფელ სიარგულში და გადაღება იყო შეკითხვების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ დავით ასაშვილი მინდა აუცილებლად ვახსენო ეს არის წაღოების კულტურის სახლის დირექტორი რომელიც ძალიან დაგვეხმარა აი ამ მითითებებში და ხალხის მოძებნაში ნინო ხუცურაული რომელიც თვითონ ჩვენ მასწავლებელი იყო ბაკურიანში და ასევე ბაკურიანში ძალიან კარგად გაგვიზღვა წინ და საბოლოოდ მარინა ხუჯაძე ბორჯომის კულტურის განყოფილების გამგე რომელიც ძალიან დიდი ინტერესი ჩაერთო ჩვენ ამ მუშაობაში და დაგვეხმარა ძალიან ასევე ეკავდა სხვადასხვა სოფლებში და ვიზებნიდა ამ ხალხს შეძლების დაბადებას ეხლა რაც შეეხება რეპერტუარს ჩვენ ცოტა დრო გვაქვს ჩვენ დღეს ოქტომბერად 2.5 თუ 2 და კიდევ ერთი პატარა ექსპედიცია გვაქვს მოსახილველი ამიტომ ზოგადად მიმოვიხილავთ ასეთი ის გვექნება მიმოხილვის პრინციპი თუ რა ჩავიწერეთ ძირითადად და რამდენიმე რადგანაც აუდიო ფაილები ძალიან ბევრია 400-მდე გვაქვს ეს ჩანაწერი აუდიო ფაილები ასევე ვიდეო ფაილებიც მაგრამ თვალსაჩინოებისთვის შევაჩერთ რამდენიმე ნიმუშს გაჩვენებთ რომელიც შეიძლება თქვენთვის უფრო საინტერესო იყოს. ამ ექსპედიციის ასე ვთქვათ, ანგარიში არაოფიციალური დაკეთდა ასევე ბათუმის ფოლკლორი და სასულიერო მუსიკის ფესტივალზე და მე წარმოედგინა ეს მასალები უბრალოდ შედარებით შეკვეცილი სახით და შევეცდებით რომ ვინც მაშინ მოისმინა ეს ანგარიში არ განმეორდეს და სიახლეები. კი არა მასალა ხო ამ ხილარის პირამიდ მინდა კიდევ ასევე თქვა რომ შესაძლოა დღეს ვინც ელოდება რაღაც ასეთ სრულყოფილ მრავალჟანრიერ და ჩაქოლოს მოსმენას იმედი გაუსრულდება იმიტომ რომ ჩვენ დღეს ვეძებდით უბრალოდ ინტონირებებს თუნდაც და გამორჩეულს უბრალოდ თუნდაც გამორჩეული არ ყოფილიყოს ძალიან ბევრი ჩანაწერი არის ისეთი დაუშვათ იავნანას ვერის ყველა ძალიან 90% ერთნაირად ჩვენ მაინც ჩაწერილი გვაქვს ეს საჭიროა იმიტომ რომ ზოგადად სულაც
მოქალაქეებში, რომლებიც ინახავენ ამ ტრადიციული ფოლკლორის ნიმუშებს, დავწუნდებით, რომ ეს არის ძალიან ძვირფასი საგანძური და შეიძლება ცოტა ისე გამომივა მართლა მამაღლა ნათქვამი, მაგრამ ეს მასალა, რომელიც დღეს იკრიბება წლების შემდეგ, ამ მასალას ოქროს ფასი ედება, ჩვენ ვიცით ეთნომუსიკოლოგებმა და ამიტომ თითოეული ნიმუში, თითოეული დეტალი, ყველაფერი ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. და სხვადასხვა აქ მყოფები შეიძლება მყოფებმა უცებ გაიხსენონ, რომ აიბებია ჩემი ამას ვერის, უკეთესად ვერის, უფრო მეტი რამე იცის და ეს ჩვენ გვაინტერესებს თვითონ არაფერი, თვითონ ეს შეუძლებელი ამბავია, მაგრამ ეს არის ძალიან ღირებული და ჩვენ ყველას მოუწოდებთ, რომ იყოს ან ჩვენთან, ან კონსერვატორიასთან კავშირი, მიგვასწავლეთ ასეთი ხალხი, ვინც იცის 3-4 თუნდაც რაღაც ისეთი სიმღერა თავისებური. რაც შეეხება ტრადიციულ რეპერტუარს, ძირითადად ასეთი სიტუაცია იქნება, მე არ ვიცი, ხა მეგონი ინოზა მეთანხმება ამაში, რომ ჩვენ რასაც ვიცით ტრადიციულ სიმღერებს, რომელიც ყველამ იცის პრინციპში, ეს არის უკვე ნასწავლი იმ ხალხის, რომელიც დღეს 70 წლის არის, თუნდაც 80 წლის, ან თუნდაც 50-60 ხო? ეს მათ ნასწავლი აქვს ამ ბავშვობაში, ან მოზრდილ საქმე ანსამბლებში უკვე. ისე რომ მათ მამაპაპისგან ნასწავლი ჰქონდათ, ხომ იშვიათია ასეთი სიმღერები ფაქტობრივად ძალიან იშვიათია, ამიტომ ეს გასაკვირი უკვე აღარ არის. მაგრამ რეგიონის თავისებურებასაც ასევე ბატონთან ძირითადი მოსახლეობა მოგვიანებით მოიცავდნენ ჩამოსახლდა და იყვნენ ჩვენ ვინც ჩავწერეთ იმერლები ძალიან ბევრი ძლები, იმერელი ძლები, ასევე ქართველები და მესხები, ოსი ქალბატონი ასევე ამასაც თუ გავითვალისწინებთ აქ მიწევია, აგერ ჩვენ რა გვაქვს ასოლის ანსამბლების რეპერტუარი იყო გადმოცემული ძალიან ხშირად. ჩვენ არ მოგასმენინებთ იმ ანსამბლებს, რომელსაც ჩვენ ჩავწერეთ. უბრალოდ აქ აღნიშნულია ის ხალხია აქ სურათზეც, რომლებმაც შედარებით რაღაც ასეთი სიახლე შემოგვიტანა. ეს არის ლელა ასმანიძე და ეს ზანგური, რა იყო ზანგური? ხო, ზანგური. ხო, ესე იგი ქალაქური სტილის მოსახლეობის სიმღერები ჭარბობს ასევე, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ ეს არის ტრადიციული რეპერტუარი, რადგანაც ეკუთვნის ქალაქურ შტოს ხალხური სიმღერისა. ჩვენ ვეკითხებოდით პირველ რიგში იმ სიმღერების შესახებ, ტრადიციული სიმღერების შესახებ, რიტუალის შესახებ, რაც ამ რეგიონში გავრცელებული ქართლთან და იმერეთთან კავშირში ასევე მესხეთთან, ეს იყო ჭონა, ყველაზე მეტი მასალა ჩვენ შევაგროვებთ ჭონაზე, ცალკე პუნქტი გვაქვს ესა. გამოტანილი, ბევრი საინტერესო მოსაზრება გამოითქვა, ძალიან დიდი დიაპაზონი იყო მოტივებისა, რომელზეც იყო გამგერებული ეს და რამდენიმე 3-4 ასეთი მოტივი დაემთხვა, ამიტომ ვიფიქრეთ, რომ შესაძლოა ეს ტრადიციული ყოფილიყო, თუმცა ყველა მოტივი პრინციპში ნაცნობი იყო. რაც შეეხება სხვა რიტუალურ სიმღერებს, აქ უკვე ჩვენ გვაქვს აი ხალხთა რეპერტუარი, შემდეგი სლაიდი ჩვენი, სადაც ეს ტრადიციული რეპერტუარი არის გაგრძელებული ამაზე საუბარი. ეს არის ნანები, იავნანა, რომელიც ტრადიციულად ბატონების სიმღერა იყო, სიმპერციული სახადის ასე ვთქვათ, მოსაბოდიშებელი, როგორც თქვიან, მაგრამ იავნანა უკვე დამკვიდრდა შეგვიძლია თავმოყრათ, რომ პრინციპში უკვე ნანა დღეს თავის ფუნქციით, ასევე იავნანა ბატონები, ასევე მზეშინა, აი ეს სამი იავნანა და მზეშინა ძალიან ხშირად მელოდიურად ერთმანეთს ცვლიდნენ, ანუ საზიარო მელოდიები ჰქონდათ. ჩვეულებრივი ამბავია ესეც და ასევე ამიდის ავედრებელი ლაზარე ძირითადად იყო. ამის შესახებ რა თქმა უნდა, ცნობები უფრო მეტი იყო ვიდრე სიმღერა, მაგრამ ერთი-ორი ასეთ ნიმუშები ჩავწერეთ. შემოსვები ჩავწერეთ, იმდენი არა წყაროშორის ნიმუ ამდენი ჩვენ დედოფლის წყაროში მაშინ, მაგრამ ნუ ასე თუ ისე რაღაც რაოდენობა, რამდენიმე ასე თქვა შეიძლება ითქვა ჩავწერეთ. ბავშვთა რეპერტუარში გათვლები იყო ასევე საინტერესო, სხვადასხვა აი გოგონები დაგვეხმარენ ამაში, ზუსტად აი მზეშინას წევრები, საკმაოდ ასევე წაღვერში ანსამბლ თილის მასწევრები დაგვეხმარენ. ეს ქალბატონი, ეს ჩანაწერი არ არის, დამითრო არის. ძალიან მოხუცი იყო და ფაქტობრივად ვერაფერი ვერ თქვა ესეთი ღირებული, მაგრამ ძალიან საინტერესო ტიპაჟი იყო, გვაქვს მოყვანილი. ხო, აღმოსავლური მოტივები, ზოგადად
სრული სწავლულში ჩარშანწი და აქაც შეიძლება ითქვას თანაბრად პოპულარულია. ძალიან დიდი წილი აქვს აი ამ მოტივებში იეთიმ გურჯის რეპერტუარს, რომელიც საუკუნის პირველ ნახევარში ფირფიტებზეც იყო გამოცემული უძველეს საუკუნის შუა წლებში, წინა საუკუნისა. მესხეთთან სიახლოვითაც და ასევე არაქართული მოსახლეობის ინტერპრეტაციაც ესეთი ვარაუდით შეიძლება გამოიხატოთ თუ გამონახებით. ხო, არის მე ასევე გამგერებები, სხვადასხვა მოტივი, მათ შორის საავტორო სიმღერებისა, რომელშიც ძალიან კაფიოდ იყო გამოკვეთილი მელიზმატიკა, ანუ ჩახუებები, ერთგვარი, მათ შორის ვიბრაცია, აი ამ განდებულ სეკუნდაზე და უფრო ესეთი დიდი ხევის, რაც აღმოსავლეთისთვის არის დამახასიათებელი. დუდუქში ვახტანგელაშვილი იყო ძალიან საინტერესო მატარებელი, რომელმაც აი ეს გადმოგვცა კი მუღამები, იჯაზი, მილისარი და ასე ამორი და თბილისი ასევე. კი, ხო, ეს ტრადიციული. თანამედროვე. აქ ჩვენ მოვისმინეთ ასევე საავტორო ნიმუშები. ჩვენ უკვე ვხედავთ, რომ პრინციპში ჩვენ ვიცით არაიმდენად ხალხურ ნიმუშებს ასასწრაფო ამქენის, არამედ ჩვენთან უკვე წინ წამოწეულია პიროვნებები, რომლებიც არიან კომპოზიტორები, ასე ვთქვათ, შემოქმედები, რომლებიც უმეტესწილად როცა მღერიან რეპერტუარს ხალხურს, თავისასაც, თავის შექმნილსაც მღერიან. საქმე ის არის, რომ ამ თავის შექმნილი ხანდახან არ არის თავის შექმნილი, უბრალოდ თვითონ გონია თანახმად, რომ თავის შექმნილია, მაგრამ არის ნიმუშები, აი ჩვენ ხედავთ ამ ხალხს, აქ ხაშიძე არის, არბოლიშვილი, თამარი, დათო ჭუკერაშვილი და დოქტორ დამბრელი, აქ ახალდაბის ვანო წერლიშვილი გიტარაზე უკრავს თვითონ ქმნის სიმღერებს და აი ასე და ტექსტებს ქმნიან ხოლმე თვითონ და ამიტომ ამბობენ, რომ ავტორები ვართ. სიტყვიერი ტექსტი მათია, მაგრამ ხალხი და მელოდიური ტონაციური მასალა არის მთლიანად ტრადიციული, ტრადიციებზე დამყარებული. კი, მაგრამ აქ ვინც ყავს, აი მომაკვდინე ესენი უფრო საავტორო კუთხით არიან მოყვანილები. ხო, დოლზე, გიტარაზე, ძირითადად ეს ხალხი სიმღერებს ქმნის ინსტრუმენტზე. ინსტრუმენტის თანხლებით, რაც უფრო ადვილია, ჰარმონიული თანხლებით, უფრო შედარებით ადვილია ამ მელოდიების მოგონება. საალბომო ნიმუშები, რა თქმა უნდა, ეს არის ასევე წინ გამოდის წინაპლანზე. უმეტესობა იმერული წარმოშობის სხვათა შორის ხალხი სატრფიალო, ასევე სატრფიალო თანაბრად არის განაწილებული, ისე როგორც პრინციპში სხვა ნიმუშების ხალხებს და კაცებს ხალხებს ვერიან, კაცებს ვერიან. სახუმაროში შაირები ჩავეწერეთ, რამდენიმე საინტერესო შაირი. ამ შემთხვევაში იყო არა მარტო თავისი მოგონებული, არამედ ის რომლებიც ისწავლეს რომელიც ისწავლეს წინაპრებისგან, ბავშვად და ბავშვობაში მოისმინეს და დაისწავლეს, ასე ვთქვათ, ასეც იყო. ანსამბლებს თქვენ ახედავთ ზევით ანსამბლი ნენანა, ზევით ნანა ანდღულაძეს ხელმძღვანელობით, მზეში ნახვევით ლევან მუხურაძეს ხელმძღვანელობით, თილისმა ინგა ვეფხვაძის ხელმძღვანელობით აგრეთვე საყვერში და ბორჯომი. შეიძლება ითქვას, რომ აი ტრადიციულობის მხრივ და ესე ვინც ანსამბლის ყურადღებას უთმობს სტილის განსაკუთრებით თავის შემოქმედებაში, მუსიკალურ სტილზე აქვს აქცენტი, რომ რაღაც არჩეული აქვს ერთი სტილი, ამ პრე გამოიშევა ყოველდღიურ ბელას ანსამბლი, თუ უბრალოდ არ არის ჩვენთან ბელას თუმრად. ნენანეს ასევე ძალიან კარგი ბავშვები არიან, არაღერიან, უბრალოდ ახალი შექმნილია და რეპერტუარი ჩვენ მიუთით და სხვათა შორის მე და სოფო მქონდა შეხვედრა, მარტივად ეს ანსამბლთა შეხვედრები ატარებდა მასტერკლასების ხასიათს. უნდა ითქვას ეს, ხო? არა, ხო, რაღაც შენიშვნები მქონდა, რომელიც მედია გაითვალისწინეს, მიიღეს ყოველ შემთხვევაში. მათ შორის ანსამბლი ბორჯომი, თვითონ ლევანის მისი წევრი იყო ადრე, ხო, გაიცვის. ლევანი სად არის? ლევანი ძალიან გეხმარებოდა. ბორჯომს სხვათა შორის ანსამბლს ყველაზე მეტი შენიშვნა ბორჯომს ჰქონდა, მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ანსამბლი იყო, და სახელმწიფო ანსამბლია, ყველაზე მეტი შენიშვნა გაითვალისწინეს. ემზადებოდნენ ესპანეთში გასტროლისთვის და მიხვდნენ, რომ ეს შენიშვნები აუცილებელი იყო, იმიტომ რომ სხვაგვარად ესპანეთში. თუმცა ადგილობრივ რეპერტუარის კუთხითაც
ძალიან კი, ადგილობრივი რა ეხარა შენ თვითონ პირველ ქართული და დიმერული რეპერტუარი. ხო, უფრო არ იყო ხო ასეთი გამოფეთილი. კარგია რომ იყოს პრინციპში ეს. და შუაშორის საუბრის სტილის მას უნდა განსაკუთრებული მადლობა გადავცე, რადგანაც თვითონ მისი წევრები ასევე აღმოჩნდნენ საინტერესო ეთნოგრაფიები და ბევრი საინტერესო რამ ჩაგვაწერინეს. საუბრი შეიძლება ითქვას საკმაოდ აფეთქებული იყო განსაკუთრებით საუბრის მიმდებარე სოფელ მზეთამზე ძალიან საინტერესო აღმოჩნდა თუსაც ეთნომუსიკოლოგიური ყოფის მხრივ. დასაკრავებს აქ ხედავთ ძირითადად რაც ვინც ხდება, აქ გიტარასთან ლევას მას ხედავთ. ზურა ხო? ვან ანუ ზევით ხედავთ ზისავარ დანილიას, ჩვენ მასპინძელს ასევე ბაკურიანში. ეს ქვევით არიან სარგერის საიტაჟო შუქერაშვილი და ამასუცებელების ინდეპენდენტ საინტერესო საკითხები. ეს ზევით არქანგელაშვილია, ეს მანუჩელიშვილი და ახალგაზრდაში. და შედეგები რა შეიძლება ითქვას, რეპერტუარზე საუბარი ჰქონდა ასევე, ხო, რეპერტუარში უნდა აღინიშნოს ასევე სიმღერები, რომლებიც აი ამ ფოლდერებში, ამ საკალათებში ვერ ჩავატარებთ, ასე ვთქვათ, რომელთაც არის სიმღერები, რომლებიც ჩვენთვის ცნობილია სათაურით, მაგრამ სხვაგვარად არის გამღერებული, ესეც საინტერესო ნიმუშებია. ზოგადად არის სიმღერები, რომელიც სუდად არის გამოკვეთილად არა მუსიკალურად არის შესრულებული და სხვათა შორის ძალიან დიდი მასალა ამ მხრივ, ასე იგი იმ ტრადიციისთვის, ზოგადად იმ სურათისთვის, სადაც ხდება ტრადიციათა მონაცვლეობა და აქცენტების გადანაწილება, ძალიან საინტერესო საფუძველია ფსიქოლოგიური კვლევისთვისაც, მუსიკალური ფსიქოლოგიური კვლევისთვის, ანუ როგორ იცვლება, როგორ ტრანსფორმირდება სხვადასხვა მელოდია და ჩვენ აი ქალბატონ მარინასთან ჩვენ ქონდა საუბარი ამის შესახებ, ვაპირებთ აი ფსიქოლოგებთან ჩვენი უნივერსიტეტში მე კონტაქტს და აი ამ ხრივ შესაძლებელია ახალი კვლევითი მიმართულებები გამოჩნდეს. რაც შეეხება ხო, რეპერტუარი თუ შეიძლება დავამატებ, რადგან თანამედროვე სიმღერები მუშაობ, ძალიან მაინტერესებდა უშუალოდ ბორჯომის ვახსენეთ, რომ ძირითადად ქართველები, იმერლები და მესხები ჩავწერეთ, მაგრამ მაინც უშუალოდ ბორჯომის რაიონისთვის ტრადიციული, ხილვადით მაგრამ სიტყვას სიმღერები თუ შეიძლებოდა რომ ყოფილიყო და აღმოჩნდა რომ ასეთი რეპერტუარი არის ძალიან ცნობილი საბჭოთა პერიოდში, როცა იმღერებოდა ასეთი ნიმუშები ოლიმპიადებზე, დათვალიერებელ ფესტივალებზე და ასეთი სიმღერები იყო აი ცემზე, ბაკურიანზე და ამ რეგიონის საკურორტო თავისებურებებზე ყურადღება გამახვილებული. თითქმის ყველა სოფელში გვეუბნებოდნენ, რომ ამ ნიმუშებს ძალიან წარმატებით ასრულებდნენ ოლიმპიადებზე და ყველა სოფელი გვეუბნებოდა, რომ ჩვენ მოწინავე გამოდიოდით და ლაუდიატები ვიყავით. ეს ხალხს ასე იყო, ესეთი სისტემა იყო მოფიქრებული ზოგადად ოლიმპიადებზე და დათვალიერებებზე, რომ ბევრი პრიზი იცავდა, პირველი პრიზი, მეორე, თავარი და ასე შემდეგ. კი, ხო. ეს ამას ჩვენ აღნიშნავთ, რა თქმა უნდა, ისევ მარტივს ხო და რესურსის მხრივ ჩვენ უკვე ვისაუბრეთ პრინციპში შემდგომ ეთნომუსიკოლოგიური კვლევის მიმართების თვალსაზრისით. რა შეეხება პერსპექტივას, ზოგადად ჩვენ დავინახეთ, რომ ისევე როგორც თბილისში, ისევე როგორც სხვა რაიონებში, სადაც ჩვენ ბოლოს ამყოფილვართ, აქ ის ხალხი, ვინც ღერის აი ასეთ ტრადიციულ რეპერტუარს, მათში განსაკუთრებით პოპულარულია, ასევე მათ შორის პოპულარულია თანამედროვე ფსევდო ფოლკლორული ნიმუშები, რასაც ჩვენ ვისმენთ ხოლმე ჩამოუქროლებთ დავით კენჭიაშვილი იყო ძალიან პოპულარული. არა, ჩამოუქროლებ არა, დავით კენჭიაშვილი, დები დავითი მისი მოსახლე სხვადასხვა მე არაფერს შეურაცხყოფას არ ვაყენებ ამ მასახლებს და მათ შორის აი დები გოგოშვილების შემთხვევით მაგალითად დავით კენჭიაშვილი ნაკლებად, მაგრამ თეონა კენჭიაშვილი ისვები არიან, რა თქმა უნდა, ძალიან ნიჭიერი კომპოზიტორები არიან. ეს უნდა ვთქვათ, რომ ეს არა ტრადიციული კულტურა, არამედ მასთან აზიარები და მის მოტივებზე შექმნილი ნაწარმოებები ზოგი არის ნაკლებად ნიჭიერი, ზოგი მეტად ნიჭიერი, ყველა მათგანი მაინც ასე თუ ისე ძალიან პოპულარულია
და ამავე დროს გვინდა აღვნიშნოთ ინერცია, რაც მინოთვა, აი ჩამოგვიყვება ჩვენ საქართველოს და ხმალი მომეს და ხანჯალი და თაში სალამოს ვაკნესე და ესეთი საავტორო სიმღერები. აყვავებულა არ აქვს უბეკ. ხო. არწერიეთ? ეგეც ჩავიწერე სხვადასხვა. ოღონდ ძალიან დიდი ცხოვრება სამაზე კომპოზიტორებს მუდავართ. ხო, ოპოზიციოს ეხლა პავლიაშვილი არ გზავდა თავისად გასაგები. არა, არ მინდა რომ რაღაც ირონია ვიჟნობოდეს ამაში. რაკონცია შეიძლება კომპოზიტორებიც არიან, არ ვიცი. იმასაც თავშევ დავდებ, რომ ახლა მე შევიდე და ისინი ხო და რაც შეეხება პერსპექტივას, ამაზე ახლა აღარ გავავრცელებ. მინდოდა რაღაც მეთქვა, ხო, აღარ გავავრცელებ რა, ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, ახლოს მივიდეთ მაინც ამ ხალხთან და უფრო მეტი კონტაქტი გქონდეს და რაღაც მეტი პოპულარიზაცია უნდა გავწიოთ, ასე ვთქვათ, სურათზე თუ არის. მამოთ ყურადღებისათვის, ოღონდ მე ახლა მინდა მოგასმენთ ზოგიერთი ნიმუში, აი ამ ჩვენი ექსპედიციიდან. სამშობლოს შესაძლოა თქვენი შერჩევითაც აი აქ გვაქვს ჩვენ აი ეს საკრავდები გვაქვს აქ აღმოსავლური მოტივები, ანსამბლები, არა ადგილობრივი, ამაგათად იყო მეგრული ნიმუშები. ჭონა აი ტრადიციული ნაკლებად გვაქვს სხვადასხვა საკონცერტო. ხო. აი ჭონა მაგალითად ეს არ არის ესეთი, მაინც მოთხოვნა არის. სული დასაწყისია, ამიგებდეს. ჭონა, მე გადიაყო. აბა მიჩნევა. ეს არ მეგონი თუ ვიცები არა მაქვს, საიდან. ჭონა, მე გადიაყო. აბა მიჩნევა. ერთი კვერცხინავე, ერთი მოგცეს ბარაკასა. ჭონა, დაძახება, სამუზა კიდე ორი სხვა ადამიანი. ჭონა, აი ეს დაძახება. ეს თუ ვებო თუ ვიციხებოდა, ხო? აბა თავიდან დაიწყება მე ვესტები აქვე, აბა. მე მოგონდა და არ მოგონდა. არა, კარგი. ხო, არ მინდა ხამდი. შეიძლება რომ ჭონა ჩავწერეთ ძალიან საინტერესო, რა ვიცი, ჩემთვის საინტერესო იყო აკორდეონი უკეთებდა ბანს სოფელ ახალდაბაში, ჩავწერეთ ესეთი ნიმუში. არა, გვაქვს ამას მაგალითად. მე მგონი რომ ეს გამოწვეული იყო შებანების, ასე ვთქვათ, სურვილი აი, და სხვა აკორდეონი. ასე კორდები მაქვს, ამ არატრადიციულად მოსასრულებელი. ჩვენ ვერიჯერა ტრადიციული ჭონას. ასე ძალიან ძალიან ვიდრე ეს ტრადიცია არის. როგორც გვერდი დასაწყისი. ეს ოჯახი კაი ოჯახი. აი შეგოდეს ის მილობებს. აი ჭონას მოვახსენოთ. ესენი ამავე დროს სცენაზე გამოდიან. ეს პანია. შეიძლება ზოგიერთი იყოს თვითონ აი ამ პიროვნებების გამგებლება, ასე ვთქვათ, თავისებული, მაგრამ რაღაცა ხანდახან ძნელი დასადგენია არის ამ ტრადიციული შეგიძლია თუ არა ეს ამ ტრადიციული
სალაგობო ნიმუშები გვაქვს აქ. ეს საინტერესო კალე იყო ძალიან ბევრი Thank you.